პატარა ჟირაფი წარმოგიდგენთ. თავნება პრინცესა. ავტორები ანა კემპი და სარა ოგილვი. დღეს ღამე მოსდევს, ღამეს დღე, ლოდინს არ უჩანს ბოლო, ქვის კოშკში გამომწყდეული, ოხრავს პრინცესა სოფო. ნუ თუ აებნა გზაკვალი, გამოელია საგზალი, იქნებ ხიფათი გადახდა, ან თეთრი რაში დაკარგა? საუკუნე გავიდა, ის კი ისევ გზაშია, ერთი ციდა ობობაც მასზე უფრო სწრაფია, სადაც კუთხე იპოვა, ყველგან ქსელი გააბა, ჩემი პრინცის მოსვლას კი საშველი ვერ დაადგა. აღარ დარჩა ქვეყნა წიგნი ზეპირად რომ არ ვიცი, დავიზუთხე პრინცესების ყველა წესი დარიგი, ნაწნავებით გავიზარდე როგორც ზღაპრად წერია, იმ სიგრძეა ძირს კი არა 900 იქით გადვისვრი. თუ დღესაც არ მობრძანდა ვაჟბატონი პრინცი, რა დამიშლის? ორივეს უმალ მოვჭრი ძირში. სად იყო და სად არა, არე-მარე განაცდა, აშრიალდნენ ფოთლები, აგუგუნდნენ მთები. სოფოს გულის მოსაგებად შორი გზიდან მოსული, რაშზე ამხედრებული, კარს მოადგა პრინცი. ჩემო გულის ტრფიალო, ლამაზო და დიადო, რომ იცოდე შენ გამო, გზაში რა არ გადამხდა. ვინც წინ გადამეღობა, ვერავინ ვერ გადარჩა. ერთი ხელის მოქნევით, ბრძოლის ველზე დამარცხდა. ნეტავ ერთი გენახა, როგორ მოვიგერიე, გველეშაპის დევების, ურჩხულების ლაშქარი. არ დავყარე ფარხმალი, არ დავინდე არავინ, ყველას მუსრი გავავლე, გულში ჩავეც ლახვარი. რა კარგი ხარ რა ყოჩაღი, მაგრამ მორჩი ახლა ტრაბახს. მარტონი ვარ ოთახში და კოცნა მინდა სანამ წავალთ. რას გაშეშდი ხის მორივით, მე მოგაზრობ მაგმუზარაც. ახლა კი დრო არის, შორსადმე გავიჭრა, სამყაროც ნახო და ნაწნავიც დავიჭრა. ორივენი შესხდნენ ცხენზე და გაკურცხლეს ძალზე სწრაფად. ჩვენს პრინცესას მოუსვენარს, უფრიალებს ქარში კაბა. დადგა ნანატრი წამი, ლაღად გავშალე ფრთები, ფეხქვეშ მეცლება მიწა, ქარის სიმღერას ყვები, დიდება თავის უფლებას, ამას ველოდი წლები. ჭირი იქალხინი აქა, პრინცმა უკვე მაკოცა, ჩემი გულის მოსაგებად გველეშაპი გაკოჭა, ყველა ვინც წინ დაუხდა, პანტა პუნტით დახოცა. ამ ფიქრებში სოფოს თვალწინ კვლავ სასახლე გამოჩნდა. საით ჩემო მხედარო, საით გაგიწევია, მინდვრად ვიხეტიალოთ, კოშკში რა დაგვრჩენია. მოვიაროთ სამყარო, გადავლახოთ მთაბარი, სასახლეში არ მინდა, ძალზე მოსაწყენია. აი ჩემი სასახლე, გაზაფხულის ყვავილო, თუ კი გული გატკინეს, მიცხარ არ ვის დავინდობ. წინ და უკან ყიალი რა პრინცესას საქმეა, იკოხტავე მთელი დღე, გარდერობის სავსეა. უთავბოლო წოწიალი დაგღლის ჩემო ლამაზო, დედოფალი ხარ და მინდა ხელის გულზე გატარო. აი შენი კაბები, ფუშფუშა და შრიალა, ოქროს ძაფით ნაქსოვი, სუფთაა და კრიალა. არ შეშვენის პრინცესას, ჭინჭები და ძონძები, გაიხადე ბოტასები და ატარე ქოშები. მოეწყენელ სოფოს როგორც არასდროს,
ახლა ისე სურს ნახოს სამყარო. მარტოდ არჩენილი კოშკში ვერ სცილდება ფანჯარას და ჭოგრიტს. უცებ ზეცა ჩამობნელდა დაგაისმა გრგვინვა. ვებერთელა გველეშაპი ციდან ჩამოფრინდა. საზარელი თვალებიდან ნაპერწკლების ცუივა ისე ხშინავს, გეგონება გოლიათი ხრინავს. ჰეი შენ, კლანჭებიანო, შეწყვიტე ცეცხლის ფრქვევა, ჩაის არ დალეუმურაბით? მომწყინდა მარტო ხრეპა. როგორ არ დავლევ პრინცესაო, აგაშენა ღმერთმა, ნეტა ვიცოდე როგორ მომბეზრდა იმ დოყლაპიას დევნა. აბა ერთი მემკითხე, გამომკეტა კოშკში, ოღონ თავი დავახციო, ვიცხოვრებდი ქოხშიც. უხეგ დამპალი უჩვენებ სეირს, მაგისთანასგან ვერ ნახავ ხეირს. გველეშაპმა ამოიღო უებარი წვეთები. პრინცი შევა ფუცხუნოთ, თორემ გადაამეტა. ნესტუებში შეისხურა ერთი დააცემინა. დასასახლე ნაქები, წამში გააცამტვერა. გაცხარდა პრინცი, ყოფილ ხარ თავნება, არა გაქვს არავის რიდი და კდემა, ვერ შეიფერე მეფური დიდება, ჰოდა დატოვემ სწრაფ ჩემი კერა. თუმც სანამ კარს გაიხურავ, ამიხსენი ძვირფასო, ჩემს ეზოში გველეშაპი რა ქარმა გადმოაგდო? რაც გინდოდეს მეძახე, ვიყო თუნდაც თავნება, მინდორველად ყიალი, მირჩევნია ფუფუნებას. უქმა დაგჭა ოქრო მკედით დაქარგული კაბები, ბუტასებში გავცლიდი, თელშენს ავლა დიდებას. მეტად ნუღარ მაყოვნებ, გველეშაპი მიცდის, თუმც კეთილი გული აქვს, გაბრაზებაც იცის. პრინცმა ხმალი ამოიღო, ცხვირწინ დაუტრიალა. გველეშაპმა სანაცვლოდ წრუსი აუბრიალა. პრინცმა კედელს ხმალით თავით სულ ამაოდ ახალა. მის პრინცესას ფრენით სურდა ცხრამთის გადავლა. მეტი ჩარა პრინცებსა და ყოყლოჩინა რაინდებს, რიგრიგობით მიუჩენენ თავთავიანთ ადგილებს. დილაობით ჩაი, საღამოს კი რძე, ღუტუნში და კისკისში გადის მთელი დღე. მეგობრობას ვერ ჩაშლის და ვერ გააქრობს ქვეყნად ძალა, ასე მორჩა ეს ზღაპარი, ჭირი იქა, ლხინი აქა. წიგნს ახმოვანებდა ანასტასია აბუაშვილი. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ პატარა ჟირაფის არხი.